მოგესალმებით ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო. დღეს აქ გადასარევი თემა აბსოლუტურად განსხვავებული და არ ქონია მოკლედ ჩვენ და ერთი სული გვაქვს როდის მოგახრით ამ საინტერესო. ხოდი ჯერ მოუყვეთ რა ხდება, ანუ შაბათია 9 საათში რაც იმას ნიშნავს რომ ბინათრამეტი ბიბინებს და მე ამ გადაცემის უცვლელი წამყვანი თენგის კიტოვანი გახლავთ. რა თქმა უნდა, თენგის კიტოვანი, რა თქმა უნდა. პოზიტიური ლევანიკა გოგორელიანი და რა თქმა უნდა, ქართველი და ესეთი ნინი გოგიშაიშვილი. პამ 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 პავარავარა პამ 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 პავარავარა პამ პამ პამ. მოკლედ, დღევანდელი ჩვენ თემა რა? რატო არის თენგის კიტოვანი დღეს ჩემთან ერთად? და რატო დაიწყო გრენდაიზერით? იმიტომ რომ დღეს დღევანდელი ჩვენ თემა იქნება 90-იანები. ტკბილი 90-იანი. მაგარი ტკბილი ძა. ისეთი ტკბილი რომ მეტი არ შეიძლება მოკლედ. ვისაუბრებთ ყველაფერზე, ანუ არიან ადამიანები თაობა უკვე წამოვიდა ისეთი რომელმაც არის 90-იანებში რა ხდებოდა ხვდები? ანუ ეგეც ხო არის? ხო, არიციან, მაგალითად, ჯგუფის სახეს უსმედი თქვენ, ვინ არიციან, უკვე არის ეგეთი. კარგია რომ არიციან. კარგია, კაცო. მაგრამ ანუ აი ზუსტად ესეთი ადამიანებისთვის ვაპარაკობ. ხა უკეთესად რომ აგიხსნათ, უკეთესად რომ წარმოიდგინოთ. ეხლა როგორი ამბავიც არის დონატებზე, ზუსტად ეგეთივე ამბავი იყო პურის რიგზე. პურის დაახლოებით. ზუსტად არა, ეხლა ზუსტად კიდე ლაითად ნათქვამია. ხო, ლაითად ნათქვამია, იმიტომ რომ მე პირადად პურს ვიღებდი ჩემი ოჯახი უბრალოდ იქვე. თლიანად პლატოზე ცხოვრობდი, პირველ პლატოზე პოლიციის თავზე. ისე ხიდებიანი корпуსი რო არის. აი ხიდებიანი корпуსი რო გადახვიდოდი, მე იყო სახმართველობა და მანდ იყიდებოდა პური. შენ სახმართველობაში იღებდი? ხო, გვერდით დარიკოს მაღაზიაში. ხო, მე მანდ ვიღებდი და სახმართველობაში თუ იყო დიდი რიგი ესეთი. დიდი რიგი ესე მიდიოდა და მე ესე იყოფოდა და მე ესე გრძელდებოდა და რატო იყოფოდა, იცი? აქ რა იყო, იცი? აკოფი იყო და პულიმეტი დიჯდა ტიპი რა ესე. ესე და პულიმეტი და ზევიდან კიდე ესე დადიოდა კალაშნიკოვი. მოტესრიგებოდი. მე მივიდოდი ტალონებს, მივცემდი ტალონს და თქვა 500 გრამია, ხო? ამოიღო პური. ხა ჩაარტყა დააგდო 450 გრამია, ხო? გვერდზე ქონდა ბევრი გარბუშკები რა, პატარა დიდი. პატარა გარბუშკა, დიდი გარბუშკა. ამოიღებდა ამა გარბუშკას ჩაგდა დავაი წავიდა. მოვდიოდი მე იქ. ვიკითხავთ, რომ გაგიშთა ჩეკითხვა, რომ ესეთი ამბავი თუ იყო და ამხელა რიგები თუ იყო პურზე სახში რატო არ აცხობდით და რატო იდექით ამ რიგში? ეგეთი ადვილიც არ იყო ხა სახში გამოაცხვე 90-იანებში პურის ქვილი უფრო ძვირი ღირდა ვიდრე ჰეროინი. ჰეროინისგან კიდე ეგეთი პური ვერ გამოდიოდა. რაღაცა ჟავე იყო. თორე ცადეს, განაარცადეს. შუქიც არ იყო. შუქი არ იყო. საიდან გამოგვეცხო რომ არ იყო შუქი. როგორ გამოგვეცხო? შუქიც არ იყო. ანუ შუქი თუ იყო, ისეთი პონტი იყო, შუქი არ იყო, იყო დვიჟოკი. აი ესეთი ხება. არ ქართულად რა ქვია დვიჟოკს? გენერატორი. დვიჟოკი მოკლედ. და ის იყო რომ სკოლიდან რომ მოვდიოდი, ერთ ადგილზე სულ ქონდა დვიჟოკი ჩართული და სულ ვოცნებობდი რომ აუ მეთქი იქნე და არ იყოს ჩართული, იმიტომ თუ იყო ჩართული, ესე იგი შუქი არ არის. მე 12-ზე უნდა სულიყავი და მაგრამ სულ იყო ძირითადად სულ იყო ჩართული. და ის ხმა გახსოვთ ცოტა გაგჭებული თუ იყო. ხა როგორ იყო იცი რომ ეს დვიჟოკი ერთი თუ იყო ჩართული ხომ აი რამოდენიმე თუ იყო უკვე თავის ჰარმონია ქონდა რა რომ ამერა თავის რიტმი ქონდა და მეორე ხა ბევრი თუ გესმოდა ვიღაცა და დიდა შენ შეგიძლია თავის აგეყოლებინა რაღაც პონჩი ესე მოლტიო თავის ჰარმონია ქონდა რაღაც მოკლედ ესე როგორ აგიხსნათ უკეთესად რომ აგიხსნათ მოდი განახებთ პირდაპირ აი ესე ჩვეულებრივად ხდებოდა აი სახში ვიყავი ჩვეულებრივად ვაპარაკობთ და უცებ ანდრეს არ ვიბნევით მიდის ოჯახის უფროსი მიდის იდეაბა ეხაცადე ოპა განაცდა მე ჩვენი ურაც და აი ესე რა ვიღაც კონკრეტულ ადამიანებს ქონდათ მაგალითად შუქი ხო აი მაგალითად კიტოვანის корпуსში სულ იყო შუქი და კიტოვანს ქონდა კიტოვანის საყვარელს კიდე რა აბორ ადამიანს უქონდა და სურვილი ქონდა რომ ნეტა კიტოვანის საყვარელი ჩემს გვერდზე ცხოვრობდეს და ის რო იყო შუქი რო ჩაქრებოდა ლიფტში ხო იჭედებოდნენ მე ვთქვა ამ დროს ლიფტში ხა არის როდის წავა შუქი და ყველა корпуსში იყო ვიღაც
ვინც იცოდა გამოყვანა იქ. გოლა გამოგიყვანა. და ვინც ალეკოს დაუძახე. კაი, კიდე ერთმანეთის გან პლუსებიც უნდა ვქო. ერთმანეთის გატანა ხო ვიცო? ო გატანა როგორ არა, ბინის გატანა, გარაჟის გატანა, სარდაფის ისი გატანა. გატანაც შეიძლება და გაქონდათ ყველაფერი, ისი გატანა შეიძლება და არ იყო პრობლემა. ეს სახლიდან და საქართველოსდან ხო კიდე გაქონდათ და გაქონდათ სპილენძი, ალუმინი, ყველაფერი გაიტანეს. ამიტომ რომ ყველაფერი გაქონდათ, ფულს ინახავდნენ მუთაქაში. ოქრო ან რაღაც ვერცხლით უქონდათ იმას მიწაში ჩამარხავდნენ და ჟუვაჩკა ყურისძირში. უეჭველი რომ მაინც აქვე კონდეს. დაცული რა იყო, ბიბილო იცავს. ხო და ფული მაშინ იყო კუპონი. კუპონი სხვათა შორის არის გამორჩეული მსოფლიოში ყველაზე გამორჩეული კუპიურა არის კუპონი დღემდე თავისი ისეთი დასტოინი ადგილი უჭირავს მსოფლიო ფულების ისტორიაში რა. ხო. რატო იცი? რატო? იმიტომ რომ კუპონი იყო ერთადერთი ფული რომელსაც ესე სწრაფად და ფულები ეგეთი რეკორდი არც არ აქვს. მე და მამაჩემი ერთხელ დილით წავედით მანქანის საყიდად და საღამოს მოვიდით ორი პური გვეჭირა, მაგრამ გახარებულები ვიყავით რომ ეს პურის რომ მოვასწარით. ნუ დაბადების დღეები, ეხლა დაბადების დღეზე ვიყავი, უკვე ის იყო, значит გაგიმართლა. ხო, ანუ ყველაზე კაიპოდი იყო რომ დაბადების დღეზე მიდიოდი რა. და დაბადების დღიდან რომ მოდიოდი, პირველი შეკითხვა იყო რა ჭამე. რა ჭამე და მე შეციყები და უყვებოდი რომ წვადი ვჭამე, ხაჭაპური ვჭამე, ნამცხვარი ვჭამე, მე ის შემოიწეს და ესე იყო და ერთი 10 კაცი რო გისმეს. გიყურებდა რომ აი რა ჭამე და ხო ის ჭამე და შეგალახი ხორცი იყო და ესე აბარებდი. ესე იყო ხო, ვიცი რომ ხა ესე მიყურებთ ხო. ხო და იცი რა თან რა იყო, იცი რომ ეს ანუ რესტორანში როცა იყო დაბადების დღე, მაშინ ეგ ძალიან იშვიათად იყო ხო? ხო. ძირითადად სახლში იყო. რესტორნამდე იყო ის კიდე რომ შობელს თუ მიყავდი დაბადების დღეზე, გეუბნებოდა რომ ჰა ჭამე აქ ეხა მე სახლში არ მომთხოვო მე. ეგრე იყო ხო და რესტორანში დაბადების რესტორნიდან არ მიქონდათ მაშინ საჭმელი გახსოვს? არავის არ არსებობს რომ რესტორნიდან საჭმელი წაეღოთ რა და ეხლა მიაქვთ მაგრამ იქ რატო არ მიქონდათ ცი ეგრე კი არ მიჭირს რომ აქედან საჭმელი წავიღო აბა როგორ გიჭირს ეგრე გვიჭირდა კადრს ის მაინც ქედმაღლობა ქონდა რა იმან ჩემზე ის არის ფიქრეს რაღაც აი გავადებით ხო მოკეთ ეს რესტორანი მაშინაც ძალიან იშვიათი ფუფუნება რესტორანში დაბადების დღეს ვინ იხდიდა ძირითადად დაბადების დღეები იყო სახლში რა სახლში ხო გახსოვს როგორ ყველაფერი სახლში გაკეთებული რაღაც ამდენ კვერცხიანი ტორტია და ტორტია საჩუქრად რო ის მიქონდა ეხლა რო გაძლევენ სუნამოები რა აბა გასინჯა და თუ მოგეწონება იყიდი პატარები რო არის ეგენი მიქონდა საჩუქრად ხადაოი იყო რა გადიოდა საჩუქრად მოსულა და ყველაზე ისეთ საჩუქარი იყო წიგნი რა წიგნი რომელიც შენ გაჩუქეს დაბადების დღეზე იგივე წიგს მიაწერდი იქ რაღაცას და წავიდა მეორე დაბადების დღეზე და შეიძლება 1-2 წელიწადში დაგბრუნებოდა ის შენი წიგნი შენი გაჩუქებული წიგნი რაც აჩუქე რომ მოსულიყო ბევრი წარწერი თავად ხო იცი გილოცავ ხო და შუქი თუ არ იყო მაგნიტოფონს არ ახვევდი ხო ეს დაბადების დღეზე ეს მაგნიტოფონი აუცილებელი იყო ატრიბუტი იყო ჩაგივარდებოდა ხო თუ არ ქონდა უნდა გეთხოვ რა დაბადების დღე მაქსობას გაფიცებ და მაგნიტოფონი და სკამები უნდა გეთხოვა მეზობლისგან ხო და შუქი თუ არ იყო არ ახვევდი კასეტას იმიტომ რომ მალეჯდებოდა ელემენტი მე და უნდა გამოგეღო ესე ოპა ომა დაახვევდი გადაახვევდი რა აუცე ეს სიმღერა ხო საერთოდ ეს დაბადების დღეზე ყველა თუქარი სიმღერა მე მდებები და მე შობლები შემოდიოდა ნამადი სტაცია აგარია რაღაცა ისე გულზე ნამად მომეფინა ეხა ეს სიმღერა კიდე რეები კიდე რა იყო და კიდე რა იყო სერიალები იყო სერიალები იყო აი მაგ სერიალები იყო თუ იყო აი ყველა თაობისთვის იყო ეგ სერია ეხა ხო არის რომ რაღაცა გარკვეული რაღაც ასაკის ადამიანები უყურებენ კასეტაზე მაგარი რაღაცა უნდა მოხდა რა ჩემ კლასს ვათხოვე ერთხელ კასეტა და რომ დამიბრუნა ჩემივე კასეტა აღმოაჩინე რომ იმ კასეტაში სიმღერები აღარ იყო რა რანაირად თურმე რა შვებოდა იცი სიმღერას ამოჭრიდა რასევას ველებას ამოჭრიდა და თვითონ ქონდა 90 წუთიანი TDK რა და იმას აწებებდა და თავის სეტი ქონდა მატერიალებთან იყო საუკეთესო სიმღერას ისე ჭრიდა ის მანიკურით გადაგმო მანიკურით ხო ეგრე
ხო და რასაუბრე სერიალი. სერიალებზე სერიალები ვაპარაკობდით, ხო და სერიალს უყურებდა ყველა, მოკლედ დიდი, პატარა, რავი, ბემო, ხუცი, ქალი, კაცი, ყველა. როგორ იყო? ისი მაგალითად ყველა უყურებდა ერთ ადგილას, იმიტომ რომ შუქები ხო ძირითადად არ იყო ხოლმე. ვისაც დიდი სახლი ქონდა, იმასთან იკრიბებოდნენ, მაგრამ იმას შეება ტელევიზორი არ ქონდა. ვიღაცას ხვას მოქონდა ტელევიზორი, ვიღაცა მესამეს აკუმულატორი, იმიტომ რომ შუქი არ იყო, ვიღაცა სკამები და ეგ იყო რა და წავიდა სერიალი მიდიოდა გუგუნებდა. ხო, ჩვენ მაშინ პატარები ვიყავით და ის ზეპირად ვიცოდით ტიტრები რა. არის ხო იყო ეგე რომ აკოპირშო ვაყოლებდით ხოლმე. მაშასე გადაცემაზე მუშაობდნენ. ოსვალდო რიოსი კორეიმა ტორესი და გადაცემის ოპერატორი ორეგარიო ბარერა. ჯორჯია დრიმ სტუდიო პრეზენტ. ეს ნინია ჩვენ ნინი. შენთან შედარებით პამელა ანდერსონი. სამხედრო გადატრიალება It's Jabba Sweet Home. ბინა 18-ის მასპინძელია ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015. ჩვენებურად ვიცოდი. უმიჩიტო, ამიტომ ესე ვიძახდი ხოლმე. უმიჩიტო, ამიტომ მე და ძალიან საინტერესოა თარგმანი ამ სიმღერის იმის, ხო? მე გეტყვი რა არის? აბა. აი ხომ მელოდებოდით და ჩვენი სტუმარი ქალბატონებო. მარტაშ ალიკაშვილი. ტანტრატა. როგორ ახლა? უკვე დიდი ხანი ტრადიციული კაცი. მოდი. ჩვენს ბინაში. რა კარგია თქვენ, კი. როგორ გაბედი აქ მოსვლა? ზოგს მაგრაეშინია, თქვენთან ვერ მოვართავთ რაღაცას გამადამასხავთ და ვაიმე აქ რო დავჯდები რამე ხო არ აფეთქდება ზევი და რამე ხო არ დამეცემა, ვინმე ხო არ არა. არანაირი შიშები არა მაქვს. ეგეც არ არის. ვაფშე. ეგეც არ არის, კაი. არა. ეგეც ნუ მოეშინია. მოკლედ, ეს ნინია, ჩვენ ნინი, გაიცანი. ჩვენ ნინი გოგჭაიში. შენთან შედარებით პამელა ანდერსონი. ეხა 80 ისეთები მოყევი რომ 90-იანელი ვარ ფაქტიურად და იქნება ეხა პამელა ისეთები გამოვიდა. მოკლედ. კარგი. ჩაი, ყავა, ძუძუები. შეგვიძლია შემოგთავაზო. ნინი. ყავა შეგვიძლია. რომელი გინდა? აი მართლა მე დავლა ყავას მეც. კი, აი როგორ ერთნაირად რა ცხვირების ერთნაირად ყავა გვინდა. მე ვიჯდები ისე. შენ მე ვიჯდები ისე. ცხვირების, მკერდის ერთნაირად. ხო ეს ხო მოსულა იქ. კი. რა გინდა თავის პლუსი აქ აჯმანიების დროს ბოლომდე შატაკა. ეს როგორ მოხდა ნათესავს გადაუნერგე თუ რამე ისე. მივეცი ხო ეს. ეგრევე. არა, არ მომყვა, არ მომყვა. რა ხო რაღაცა რომ მოყვება და მე ეს არ მომყვა. იმიტომ რომ მართლა იცი რა არის მე გეტყვი ერთ რამეს რა. მართლა რთული პერიოდია იყო ყოველ შემთხვევაში 90-იანები და აი ეს პურის რიგები, მაგრამ მე გეტყვი მაგარამეს. აი ყველაზე მაგარი არის ის რომ დღეს გაიგებ რა ესეთ ლაპარაკს რომ აი და დღემდე აი გოგოები ბიჭები სათხი გრძელებს ვსავით აი მაშინ რო ვიყავით ერთად და მაშინ რო გატანა ვიცოდი და ესე იგი მე მიჩნდება ერთი აზრი მადლობა რომ ესე იგი ქართველს სულ უნდა უჭირდეს რა თუ რაღაცა რომ ერთად იყვნენ თუ რა ყველას ერთად რო გვეხებოდეს ხო ერთად ხო რო ერთმანეთის ხო მაგრამ მე ძირითადად მაგის არ მჯერა ხო უშაქროა კი
მადლობა. მაგისიც არ მჯერა, მადლობა ნინ, მოდი. გაიხარე, თემო, მოდი შენ 90-იანები არ გახსოვს ახლა, მაგრამ ხო და ჯექი ეხლა უსმინე კარგად ახლა. გეტყვით რა ხდებოდა. აი ეხლა ძალიან თემატურია. ცოტა გამეცინა რომ ზუსტად ამ თემაზე რომ მოვედი. რეზო ესაძე კასტინგი ქონდა, ეხლა გავიარე კასტინგი და ამიყვანეს ერთ-ერთ როლზე და მთელი ფილმის უდიდესი ნაწილი იქნება პურის რიგი. პურის რიგია, სადაც ჩემი პერსონაჟი ძალიან სასაცილო იყო რეზო, ბატონმა რეზო მკითხა რომ თუ შეაგინებო კაცო და მე მაგას იარმო ხოდა ნუ მოკლედ შევაგინებთქო კი თქო და გაეცინა ძალიან და მე მითხარო ცემო კაცო აუ ბატონო რეზო ცემ რა თქმა უნდა და ნუ მოკლედ აქ არის ერთი ამბავი რომ ეს ქალი დგას პურის რიგში და ვიღაცა ცდილობს რომ ურიგოდ გავიდეს და იქ ურტყავს ჩემი გმირი თან ну იქ ძალიან ბევრი საინტერესო ამბები ხდება, იმიტომ რომ თითოეული ადამიანის ისტორიაა იქ აღწერილი. თავის კამებით ზოგიერთი გოგოები იყვნენ, სახში ვერ ეწეოდნენ, გამოდიოდნენ პურის რიგში, მიდიოდა. იქ მთელი ცხოვრება იყო, იქ იყო ცალკე. ის იყო ურთიერთობა. აი ეს იყო ურთიერთობა. Facebook-ი მაშინ იყო ის, ხო? პურის რიგში დააშიარე და ხო, და რა შეეხება ჩემგინებას მე მოგიყვები ერთ ამბავს. მოკლედ მე ვერ გავიარე ერთ-ერთი შარდენზე იყო რაღაცა შევედით 5 გოგო და ყველა გოგო შეუშვეს ამ კლუბში და მე რატომღაც შენ არაო. ეხოწები რა კუნძი. ხო, რომელიღა შარდენზე იყო. ხო, შარდენზე. და შენ არაო და თან რაღაცნაირად ვარ ჩაცმული, კარგად არა ვარ რა, რაღაც არეულდა. და რატომ მეთქი ამ კაცვეუნები და არაო რა გადიო აქედანო რა. და ძალიან ბევრი ხალხი და რაღაცა და ნუ არ ვიცი, მაშინ ძალიან გაზი რომ უნდა ეხა კიდე ცოტა დავწყობდი. მეთქი ერთი წამი თქვა ეს მეჩხერიკული როგორ მახსოვს ეს კაცი ეხა ჩემი მაგარი ძმაკაცია რო ხდე და აი ძალიან მაგარ შენ უძდელურად მითხრა რა გადი გვერდზე და რაღაცა და თან ძალიან ტვინს უბურღავდი მეთქი რატო არ მიშევი და გადი და აი ძალიან მაგრად ვაგინე ისე რომ კიდე უფრო დაიბოხე ხმა ხო და დედას პიცა ვარ იქ ბიჭები იჯდნენ და ესე ბრავო ასე რომ გინებაზე თუ მიდგენზე მაგრამ იხდება სხვა ვიხდენ 90-იანებში ზოგადად სექსი არ არსებობდა, იყო მარტო გინება. მე ვფიქრობ, რომ ქართველ ქალებს და მე ვიტყოდით მეც და აი ესეთ ცალკე რომ დავიარებით, არის ამის პრობლემა, გაგვიჩნდა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ იმ პერიოდში იქნებოდა ისეთი ბიჭი, რომელსაც ძალიან მოვეწონებოდი მე. და არაერთი. არაერთი. ეხა ამ რაღაც ბანკირებს რაღაც ცოტა მაგათ ღემოვნებაში ვერ ვჯდები რა. კრედიტ ოფიცრების და ვიღაცების გემოვნებაში ვერ ვჯდები, გაიგე? რაღაც სხვანაირი გოგოები გამოვიდა ლამბერ სექსუალები, მაშინ იყო ნანეტ სექსუალები. ხო და არ ვიცი, მგონია რომ სადღაც იქ დარჩა ჩემი ბიჭი რა, სადღაც. ხო, ისე იმ დროს მართლა ბევრი ისეთი მაგარი ბიჭი ჯერ რამდენი ომი იყო, ჯერ მე ეს წამლის და იმის თემას კიდე რამდენი გადაყვა, ხო და მაგ დროს მოტაცებები რო იყო ეგ თემა გახდა. აი მე მოტაცებები როგორ მინდა იგოეთში ვიცხოვრობდი მაგ პერიოდში და ვიღაცებს იტაცებდნენ რა და მე ძირითადად ვიყავ ხოლმე რომ დააბრუნებდნენ უთანაგრძნობდი ხოლმე რა თანაგრძნობელის დროს ისე მინდოდა პაკო ვიღაცას მოვეტანცა ისე მინდოდა მაგრამ აი რანაირად რა მითხარი წეღან რომელი ერთი იმიტომ რომ ეხა ასაკი მომიხდა გაიგე მე კიდე კომპლიმენტები უნდა უთხრა ჩემი არის 90-იანში ყოფილიყო ინტერნეტი რა მაშინ ხო არ იყო რა ინტერნეტი ინტერნეტი რო არსებობდა ეგ არ ვიცოდით და ხო და ნუ ზოგადად სოფლიოში არ იყო ეს ინტერნეტი ხო და აი რო ყოფილიყო ხა ინტერნეტი 90-იანებში ხო წეგან რო თქვი რა ოფლაინის ფუნქცია შეასრულებდა დედა მაგალითად რო გეძახი ოფლაინი ან რო ეძახი არ არის სახში დედა არ არის სახში დათაგვები იქნება შეარი იყო პურის რიგში პურის რიგში რა იგე ბევრი
პური რო გაქვს. ყველას მაგარი იყო პური რო მოქონდა კიდე. რომ მოქონდა კიდე პური და ორი ცალი თუ მოქონდა 1.5 აქ ქონდა, იმიტომ რომ გზაში ხო ხტები წაძის თბილი პური ისეთი სამხედრო ისა სამხედრო გადატრიალება ეთ ჯაბა sweet home. ჩეკინი ვარ. ჯაბა sweet home. ნელა გადავიდეთ თამაშზე რა, ჩვენ ყველა გადაცემაში. ეხლა უნდა ვითამაშოთ. ყველა სტუმართან თამაშობთ რაღაც თამაშს და სულ თამაში გვაქვს საკმაოდ. ისე გავიყოფით რა, როგორ გავიყოფით? გავიყოფით გათასარევად. ვაფშე არ გაგვიჭირდა. იმით თამაშობს არის ის და ვასწავლით და ესე არ მისამ რა ახსნი თუ შემოვიტანოთ ხო ისეთი რა იაპონური თამაშია და ჩვენ მოვარგეთ 90-იანებს ეს ხო თამაში და მოკლედ 3 2 და 1 თამაში ვინო თამაში მოკლედ აი ეს არის ჩვენ თამაში მდგომარეობს ამაში თამაში ნინი და თამაში ამაში ხო თამაში ამაში ნინი და ფაქო გვაჩვენა მოკლედ 1 წუთი აქვს თვითონ მე და შენ ვიყოთ ერთ გუნდში ცხვირიანები უცხვიროები აუ ნაკლები ბიჭო მომტეხავი უცხვირიანი გული წდება რომ იმასაც ხო კაი ისიც ხო კაი მაკოფეს არ წევია წავდი შე და გული წდება მოკლედ ხო და ანუ 1 წუთი აქვს თვითონ გუნდს რომ რაც შეიძლება მეტი ხორცი ჩამოგლიჯოს იმიდან ქათმის თეთრი ხორცი ხო და დავიწყეთ ჩვენ ესენი ანუ რიგრიგობით ერთი რო ჩამოაცვის ერთ ხორცს მე მეორე მივარდება მე მეორე და მოიცა მოიმზადე კარგად ეხა მომისმინე მიდი მოიცა აქ ხო ხო აი ეგრე 3 2 1 წავიდა მიდი ხელი არ შეიძლება ხელების დახვევა ხალები გაახინე თუ ხელები არ შეიძლება ხელი არ შეიძლება აუ რა ძნელია ხელები მოიშორე მაგ კაი მოიცა ხელი ეგარი გამოდ დროზე ეგარი ეხრო ეგ უნდა გადახლაბო ზონია ფაქო მაინც კაცის წილის უსხვა ეგარი მუღამი აი 26 წამი ესენი აკეთებენ სულ მიდი გაიყარ სულ ესენი აკეთებენ არა ეხა ჩვენ მოიცა კაი უკაშია 5 წამი 4 წამი 2 1 ორი მწვადი თქვენს ანგარიშზე. მოკლედ, მასაზე 2 მწვადია თქვენს ანგარიშზე. 2 მწვადია ჩვენს ანგარიშზე და ეხლა თქვენ იმედი მაქვს რომ წააგებთ. ჩვენ უკვე აი როგორ გვეღიმება უვარშავში. ეს ხილი იცი რა არის ერთი პრობლემა აი ეს ხომ მწვადია ქათმის ხო ხო მე არ ვჭამ ხორცს და ამიტომ უბრალოდ ხო, მაშინ მე ჯანს მოვიტარა. ფაქო დაგიხმარება შენ. ეგ არ არის პრობლემა. თავარია მოვიგო, თავარია ხო თავარია ჩამოხსნა თავარია ჩამოხსნა, всё, ეგ არის. დიდი მადლობა დავიწყო ხო მოიცა, ის გაიკეთე. ხო და გეტყვი. 3 2 1 ხელების დახმარება არ შეიძლება. ხო და რა წავიდა. და ყოჩახ რა ხეცა აუ ყოჩახ არც ისე მიდი ძალიან მეზღვა არ გამოვა. და ეხა ჩამითვალე არა ხო, დავაი ჩავთავაზ. არ ჩამითვალე შემეძლო კმილების მე მეორე უნდა. მიდი. მოდი. ეს ერთი ჩამოხსნილია ჩათვალე. კი, ყო. ანუ მე უნდა მოდი ჩამოხსნე მე უნდა მოხსნა ორივე. ობა. ყოჩახ ეს ბადიო და ამაზე თუ რა ობა. ისი ჩამოხსენი ბარემ ხელი არსებიშო ერთი მიდი მესამემდე თუ მიწდები ან. მიდი აბა თუ მიწდები. აი თუ შევახე მაშინ ჩამითვალე ხო. აი, შე. არა, всё. არ მეტი კაია. ორივე სიმართლე გული გამიწვა. შევი როგორ შემეშიდა.
არ მეწინაო. აი, თუ არ გეტყვი ის სტრაფოთქენი ესე იგი და მოვუყურეთ. დიდი მადლობა. არა, გადავრჩი მართლა გულწრფელად რომ ვკენო და ყველაფერი არა ხო, არა, ისეც არც გემჩნევა, თორე ალბათ შეგეტყვა, ისე ხმა იყო. ხო, თქვი რა მოვიგეთ. მოიგეთ, კაფე მოიგეთ. მე ორი ცალი მეჭირა ვაფშე პირში. არ მიყვის მაგა. ორი ხორცის ნაჭერი მეჭირა. რა ქნას მეტი. აი, მოკეთ ახლა. უნდა ნახოთ ჩვენ ამიკოს კლიპი, ძალიან დიდი სიურპრიზი. ხო. ჩვენს მაყურებელს. ესეთია რა. ძალიან სხვანაირი ამბავი. ამიგოს პრები და კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადოთ იმ ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ კლუბზე მუშაობდა, გამე გაათენეს, იწვალეს. ყველას კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, გეხვევით. ნახოთ კლიპი, მადლობა თქვენ. ხო ხარ კარგი. დავედი. ეი, შინდე. ყოველდღე ვატარებ გელენდვაგენ ზოგიერთისთვის კი ბენტლია მასში ლიმონად შეფასებული ყველაზე ძვირადი მტვერია თუ შეგშურდება მე მეცინება ბანკში იმდენი ვალები მაქვს რომ არ დაგესიზმრება ამექსა მახალი კლიპი და დო black and white გელენდვაგენი გაზე უნდა გადავიხვალო ვეშვები პრობლემებს ვდები მანქანაში განწყობა როგორია დაკარი დაფთაფებს შერასე ძლიერად არასდროს მიმღერია Kellen wagon ფეხსარდგამ მიწაზე ჯარიმებს მიტყეპებენ საქარე მინაზე ჯამფენოვან სოღონ თუ პასოს ტაქსმა გამიყვანა გელენ ვაგენ ამდე ჯიგრულად შენ ის არა ხარ კაცო რა ქვია იმას პატარა როა კაცო ჭადის სახელი რო დაგავიწყდება რა ეფ მიცნო გელენ ვაგენ ესაც არის ხედი და ყვირდი შენ ოთხკუთხედში როგორ ჩანს ეს ოთხკუთხედი სამკუთხედი ხუთკუთხედი რამდენიც გინდა იმ კუთხედი სვეგა მეგა ჰიპერ სუპერმარკეტ როცა მანქანაში ჯდები ისმის ერთი მუსიკა გელენ ვაგენ listen ბაბულიკა ხედავ როგორ საფათლო პარაკობდა ამ მუღამეც ხელი კარტოფილი დაჭირდება თუკი მობაძე მოდი წამოწეკი დროზე უკანა სავარდლზე სანამ ფლობელებმა წაიყვანეს მოიცა კაი ღვიძა ხეცმა გელენ ვაგენ აი დიჟოკი გვა. დილიდან საღამომდე ჩემი ბავშვები თამაშობენ ეზოში. მე სიკოლა და გრიკოლა. აჰა, ხო თქვი. ბინა 18-ის მასპინძელია ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015. Yo, გრძელდება ყველაზე ბინა, ყველაზე ბიბინა 18 და გრძელდება დღევანდელი ჩვენ თემა არის ტკბილი 90-იანები, ну, ისთვის ტკბილი ისთვის არა, მაგრამ მაინც უტკბილესი 90-იანები.
ანუ გადასულები ვართ ახლა მოლოდინის რეჟიმზე, ველოდებით სტუმარს, რა თქმა უნდა და რომელიც უკვე მოვიდა. მოვიდა. ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმოთ არჩილ ლარველაძე. ის გავაკეთე. როგორ 90-იანში 90. დაი, ყოლართალი ხარ. ძლის იყებოდა 90 ძილთან კარი. ეგრე. აკეთები? 90-იანებს არ უხდება ხო? ტელეფონი. 90-იანი ცოტა კერასინკა უნდა შემოაგო. 90-იანებს ყველასო ტელეფონი გვაქვს, ეგეც არ უხდება. ეს რომელ სართულზე ვართ ახლა? პირველზე. ლიფტი ხო არ მუშაობს. სპეციალურად გავაკეთე. მაინდა კაი განათება გაქვთ 90-იანების. აი დუიჟოკი გვაქვს. დუიჟოკი გვაქვს. ეგაიცანი ნინი გოგიჩაიშვილი ჩვენი. უხდები 90-იანებს. ნი ყველა დროს ხდება, დინა 90-იანები, 80-იანები. პლუსები ხო ქონდა რაღაცები მაინც. ხანდახან მენატრება ხომ, აი რო გინდა რომ ესე შენთვის რაღაცა იდილია გააკეთო ოჯახურად ჩააბრელო სადღაც ცოტა სამზარეულოში ყველა შემოვა მეზობელი შემოვა იქ ვიღაცა რომ ხო აბა რაღაცა ჩაი შეიძლება ჩაი ყავა და იჭობ მე მახსოვს ოჯახის ხდებოდით ესე და ჯერ მამა ჩემი იწყებდა თუ არა ჩემი ძმა დედა ჩემი მამა ჩემი მე ბებია ბაბუა და ყველა ვითვლით 1 2 3 თაპა ვის დათვალზე მოვიდა და შუქი რა ვინც გააკეთა მილიონ 300 ესე და ბაბუა ჩემი რა შეგვდა ისი მთელ სახლში ჩააქრობდა შუქს და დადგებოდა ერთ ადგილზე საიდანაც მოპირდაპირ მხარეს ჩანდა корпуსი რა და ხო დაინახავდა რომ შუქი მოვიდა არ ტყავდა ხელს გავიდა და ამიტება გაგვახარებდა რომ შუქი მოვიდა არა ჩვენ ვერ გეტყვი ხა მე პრინციპში 1-3-4 წელი მომიწია ეგეთი პერიოდი. მე 3 სართულზე ვცხოვრობდი, იმიტომ ვიკითხე რომ სართულზე ვარ. კიდე ეგ პრობლემა არ მქონია, მაგრამ ძალიან ბევრ ალბათ იმ დროინდელ თბილისელს, რომელიც ცხოვრობდნენ მე-16, მე-15 და ჩვენ და ჭირათ ააშენეს ამ სიმაღლეებით ან მაშინ და უწევდათ ფეხიცი არო. იაფირო გირდა მე-16-ზე ბინა. ხო. მე ცხოვრობდი პლატოზე, მე-5 პლატოზე, მე-16 სართულზე რაღაცა 2 ოთახნახევრიანი ბინა ჩემებმა იყიდეს $4,800. მე ვცხოვრობდი მეორეზე და ყველა ანუ ის ძალიან ძვირი ბინა ქონია ესე. თან ყველა ჩემთან შემოდიოდა ხო ხვდები? ხო გაჩერება იყო. მე-6-ზე, მე-5-ზე კიდევ ჩერდებოდნენ და საბოლოოდ ავიდოდნენ ახლა სახში კი. მე მახსოვს კიდე ჩემი ბიძაშვილები ცხოვრობდნენ აი 151 სკოლა თუ 150 ზედ ხითთან მზიურიდან რო გადადიხარ რა აი რო გადმოდი და პირდაპირ მახსოვს რომ სადღაც მამა ჩემა იყიდა დიდი ფანარი და რო გაანათებდი ესე იგი აქედან სად არის იცი აი ავით სადა აქედან ანუ მე ვცხოვრობ იოსელიანზე და აქედან იქამდე ნუ აი არ ვი 10 კილომეტრია ფანრით ანიშნებდი რომ გამოიხედეო რა დედას მაგარი ფანარი იყო რა იმათაც ქონდა რა რომ რაღაცა და უშვერდი ფაის დაინახა ისეთი სიბნელე იყო რომ ესეთი აი პროჟექტორი და ზღვაზე რო ღამე გაანათა ისე დისკოტეკას რო ანათებდა აი ეგეთი ის იყო რა ხო და ისიც ხო იყო რა ქვია ისენი რო იყო რადიატორზე მიკაკუნება რა რადიატორზე ვაკაკუნებდით და ჩემ აზრიდამეწოება იცოდა რომ უნდა ჩამოვიდეს რა ვითამაშო ხმა გადიოდა და ლიფტის პონჩი კიდე ის გამახსენდა რა აი მაგალითად აი აქ ხილიანზე სხვათა იოსელინე ჯაბა იოსელინეს კორპუსი მაგ კორპუსში ვცხოვრობდი მე ანუ რომელიღაც კორპუსში სუ იყო შუქი იმიტომ რომ რაღაცა არ ვიცი წვილია ნუ ანუ იმ პერიოდში მე გეტყვი მაგარამას მაგიყე მოიცადე მაშინ ხო სახმართველობები ჩოლებრივად ესე იყო რა ხო აი ჩვენი სახლის სახმართველიც არსებობდა შენი სახლის ანუ ყველა სახლის სამმართველი იყო და ახლა ესეთი ჩოლებრივი ასე ვთქვა თანამდებობა არ იყო რა ხო ნუ აი რაღაცა ისეთი მოვალეობები ვთქვა ეკისრებოდა და შენც ესე ჩოლებრივად რა ვერ ჩაივლიდი რა მოკლედ რაღაცა ზომაზე ჩარჩოში უნდა ხო და სუ პრობლემა იყო რა ნაგავი რატო არ გაიტანეს სახმართველს დაურეკე შუქით ჩაყვრა სახმართველს დაურეკე მოკლედ ეს პრობლემები ხა წარმოადგენ ამ ხელა სახლია 6 სადარბაზოა 16 სართულია 97 ბინა ჩემი მე-4 სადარბაზოს მე-3 სართული მოკლედ ერთი 150 ბინაა და ყველა ჯერზე რომ ვიღაცა დაგირეკავს უნდა გასცე ხო პასუხი რომ რატო არის ეს რატო არა
მოკლედ ერთ-ერთ პერიოდში შუქი წავიდა და რეკავ ეხარო რა ხდება მე-9 გაითიშა მე-7 თუ მე-10 თუ როდის მოვა და მოკლედ ეთქვა მე-1000 ჯერ ვიღაცამ დაურეკა მაგრამ ეს შუქი ხანდახან ესე ხო მოვიდა წავიდა გაგიჟდებოდი ან მოსვლა რა არის ხო ან წასვლა რა იყო ანუ საერთოდ არ მოდიოდა და ნუ მოკლედ ერთ-ერთ აი რაღაცა გადაება და ურეკავენ ამ სახმართველს აიღო შემთხვევით მეუღლემ ხო და ბატონი პეტრეო სახშიაო აი ნუ არ ვიცი ამან რაღაცა უთხრა რა ხდებაო გამაგებინეთო რატო რაღაც თამაშობს ბატონი პეტრეო ანთოს ჩა რას მოხდა წავიდა სადღაჭი პეტრემ რა უნდა ქნას რა ქნას სად არისო პეტრე თამაშობსო ეხლა ანთებს ეხლა შერი ანთებს მე კიდე მაგ კორპუსზე რა მოხსნა რომელიღაც ანუ ხო ბევრი სადარბაზოა მან და რომელიღაც სადარბაზოში სუმუშაობდა ლიფტი რომელიღაცაში აი ძალიან ხშირად არ მუშაობდა ლიფტი შეიძლება ლიფტი ხო ხო და ანუ ჩვენ მივდიოდი სტუმრად აქეთ სადარბაზოში სადაც ლიფტი არ მუშაობდა მაგრამ იქ ლიფტი არ მუშაობდა ანუ შევდიოდი იქედან სადაც მუშაობდა მე-16-ზე მივდიოდი სტუმრად ავდიოდი ზემოთ კრიშაზე ოჯახით მივდიოდი მამი და ჩემი და ნელა ეგეთი გადასასვლელი იყო მე-4-ზე იყო თვალწევი მე-8-ზე მე-12 ეს 3-4 გადასასვლელი იყო და მე-16-ზე იყო. იმიტომ რომ ვისაც უნდა აქედან გადავიდეს. მან გადასასვლელებზე ჩვენ ფეხბურთს თამაშობდით. აი, დღე არ ყოფილა. დღე არ შეღავდა ხო? ეხა 10 კაპიკიანი ლიფტია. ხო, აი არის ფენომენი. ასად არ შემხვედრია საქართველოს. ეგ არის მერვე საოცრება. მოკლედ რაზე მინდოდა თემა გამემახვილებიო ჩვენ ხელს ჩავგივარდა ნუ ერთ-ერთი თქვენი რეკლამა თურქული თურქული რესტორანში გადაღეს ყველაზე მაგარი რეკლამა აი რაც ეგ არის 93 წელს გადაღებული აი ჩავედით თუ არა თუ არ ვცდები შეიძლება 94 წლის იანვარი დეკემბერი ესა იანვარი თებერვალია რა სუ შემთხვევით მოდი გავიხსენოთ ჯერ გავიხსენოთ არის სადმე ხო და უნდა გავიდეს აქ გამოჩნდება აი ჯორები ვართ ხო Bizim oğlanlar sabah ეს ქალბატონი იყო ვითომ დედა რა İki kardeş ხმარო არა გვაქვს მარო არა გვაქვს რა გავაკეთე მე გეტყვით დილიდან საღამომდე ჩემი ბავშვები თამაშობენ ეზოში იღლებიან მოკლედ იქანცებიან ერთი ამბავი და ერთადერთი საშუალება რომ ამათი ენერგია თუ რაღაცა ასე თქვა დაახლოებით გიძახ თურქულადაც იცი კი თურქულადაც იცი რომ bazen de kapıyorlar. აი ნაზღაურონ ასე თქვა ენერგია არის თადელე კრემა ასე ჩვენ ენაზე ნუტელა და პური და ორი ჭიქა რძეო და ანუ ყველას გონია რომ ეხა ან 7-8 მაქსიმუმ 10 წლის ბავშვებზეა საუბარი რა სხვა წარმოდგენა არა და უცებ შემოვდივართ 2-19 წლის თურქი ბატონი სერიოზ თადელე კრემა რაღაცა ხო და თვითონ ეს გემრიელია მართლა გემრიელი ნუტელა რა ასე ვთქვათ რა ცოტა უფრო რძიანი აჰა ესეთი გემო აქვს რა მაგრამ ხა რანაირად გემრიელიც არ უნდა იყოს ეს კალბატონი ვერ იძახდა ამ ტექსტს წესიერად ხო ნუ სადღაც ან ნელა იძახდა ან ჭკარა იძახდა რაღაც სიტყვა ავიწყდებოდა და ყველა ამ ჩაკმეჩილს დროს მოკლედ გადავირიეთ რა იმიტომ რომ ამ ქალს უნდა ხელი დაგვადოს ეს ყველაფერი თქვას და არ გამოზდის რა და ჩვენ უკვე ჩაკმეჩილი გვაქვს ეს ლუკმა ასე ვთქვათ პირში რა გამოტენილი და ხა ნუ ერთხელ შევჭამე გადავყლაპე დავღეჭე ნუ მეორეჯერ ხა 10 რო გავწვდი ხა ყველა ჯერზე ამ იმის რეალობით აღარ თან მერიდება რომ ხა გამოვიღო ეს ჩაკმეჩილი და ხებზე დავდო ხო ნუ გავახვიე ერთი ხალხი ჩავიდე ჯიბეში მე მეორე გავიტენე მე გესურება ხელი იმიტომ ეს ხო ნახე სკლათოს არედანება ხო და ხელზე ისურები და მოკლედ ბოლოს უთხარი კალორიები მაგრამ ვირდა რა მაშინ ესეთი სარფიანი რეკლამა გამოგვივიდა კი თან ცნობილია რომ კარგი იუმორი გაქვთ და ძალიან მაგარი ისტორიებს ყვებით და მოკლედ ყველა გადაცემაში თუ სადაც მისულხარ ყველგან რაღაც ისტორიებს ყვებით და ანუ არ მინდა რომ ჩვენთანაც ესე იყოს რომ რამე ისტორია მოგვიყევით თუ რაღაცა ესეც რაღაც მოვიგონეთ რა რომ ანეკდოტები გადავაკეთოთ ვითომ აი ჩვენ გადავხვდა რა ცნობილი ანეკდოტები აი მაგასაც როგორ იცი
მე აზერბაიჯანელი და სომეხი ვარ. მე სიკულა და გრიკულა. კარა, უბრალოდ დავიწყეთ რაღაცას ლაბორატორიაში და ეგრევე გავხურდით. ორი რო გავიხრიტე, მივედი სახლში რა პირველად ეხა რა მამა ჩემ არ იცის ეგ ამბავი და დამისვა და შვილო მე ვიციო რომ ყურსო ან გეები იხრიტავენო, ანუ მეკობრეებიო და გემიო რაღაცა გემი სახლში მოსული შედა. მე ეხა რაღაცა ჩემ თავზე რო უნდა მოვყე დამავიწყდა ეს ანეკდოტები რა ხდება. კაი, მოკლედ ხო არ გადავიდეთ თამაშზე რა. გადავიდეთ თამაშზე, ძალიან საინტერესო თამაში გვაქვს. წინა გადაცემაში ჰქონდა ჯოკერი? ჯოკერი. ჩოკენი. მოკლედ ბილიარდი რამდენად გიყვარს? ბილიარდი თამაშობ. ფეხბურთი და რო შევაერთოთ ეს ყველაფერი. ერთად წარმოვიდგინე ბილიარდი და ფეხბურთი. წინა გადაცემაში ჰქონდა იქ თამაში და ძალიან საინტერესო თამაში გამოვიდა და ანუ ფეხით უნდა შეაგდო მოკლედ აი ხა შენ თვითონ ნახავ რა. მედი ჰა 3 2 და 1 ბილიარდი გვინდა 18-ში. დავაი. ხალბატონებო და ბატონებო საუკუნის საფრთხეები და 18-ში. ვიდა 18-ში. 18 რატო არის ეს? 18 საიდან რა? პლუს 18 რო შეიძლება. ზოგმარო იცით რა. კაკრას ეგრე. მოკლედ ლევანიკა გოგორელიანი რომელიც გადაიწვა გავიმეორებ. შიგარი ხარ. გადამწვარი ლევანიკა გოგორელიანი. ლევანიკა გადამწვარა. და ვეჩნი ლეგენდარული აჩი არველაძის წინააღმდეგ. არ არის აკუშიანი გამოცხადება იყო. შენი ხო მე ვარ ყავ. შენ ნახე რომ შევდივარ მაგრამ და შენ განახე. ნინი შენ გეხვეწები მუსიკა ჩაგვირთე და ჩაირბინე ცარცი ამოგვიტა. ნასოტევი მოსულა? ეკინა რომ თეთრი ჩავა. თეთრი ჩავა და პენალ. შენ სადაც გინდა იგდებ, ხო? ხო, სადაც შენ საკეთ უნდა და. არა, ეხა ეს პენალტია, ის პირველია. აი, ხო. ნახე რა გაიმზადა. ჩორჩალი. ხო, არ არის ადი. აპა ჰე, რაღაცა ჩავარდი შენით. აგერა ჩავა. რაღაცა. არა, ვიტო. აკე, ვია. Yo. Gade bicho. ეს ერთი. ესე ხო? არა, ესე და. არ ჩახვითე. ეს ორი. ატყობ ხო რომ შანსი არ აქვს. ატყობ რომ ჩემი დრო მოდის. დრო მოდის დავმალო? და ბურთი? აჰა, ხო თქვი. არ არის კაი ამბავი. ეს სამი. ოკა, ცოტა დიდი სარცი დაგჭირდება და ახლა რა? ვაიმე. აბა მიდი. 3-0-ია ჯერჯერობით ანგარიში. ანსი არა. ერთი ეგარი, რა, მაგრამ თეთრი ჩაგივარდება. მიდი. ან დააყენებ ამას. ხო, დააყენებ. მიდი აბა. ჩავარ. კი, როგორ? აუ, ნახე რა დადგა თან, რა. ბაჰე. ეს ნაღდია, მაგრამ ოთხი თეთრი შეიძლება ჩავა. თავს შავიტატა. რა გითხარი? არ არის კაი ამბავი მჟაო. ეს 4. 4 შანსი მაქვს ჯერ. ხო, რამდენზე აღარა გაქვს ეგ, ხო? დასაგდები აბაშორო იქიდან უნდა. ერა, ბიჭო ჩავიდა. დამალა. არა. არა ბიჭო. არა ბიჭო. არა ბიჭო. ფეხით რო წავაგო. ოჩა. გამგონი ორს ერთად აგდებს რაღაც ერთად. Yo.
ხორუმი ხო არ გავა? პულში ხო არის მე ხო არ ვიყო. პულში ხო არის რომ აი იმას ვაგდებ ახლა შეგიძლია რა აი უნდა თქვა ხაცი კაბა. არ ჩახვიდე. რო არ ჩახვიდე ბიჭო. აი არ 6 ვარ მაინც და. ხო. მოგიგე რა. всё, წავალ. პრესტიჟის ბურთი არ ჩავაგდები ნო? კი, ესე? დააფთავრე, მალე დააფთავრე. თუ გინე ესე ჩააგდები. თავად ჩვენი სტუმარი იყო აჩი არ ვევაძე. მაგალითად